გამარჯობა ჩემო მეგობრებო. მინდა რომ ყურადღებით მომისმინო, გინდა მიიღო ნებისმიერი მინქოინი, ანუ კრიპტოვალუტები, ნებისმიერი, ოღონდ მინქოინები. ბიტკოინი, ეთერიუმი, ლაიტკოინი, დოჯკოინი, რიპლის ქოინი, სრულიად უფასოდ ინვესტირების გარეშე, ინვესტიციის ჩადების გარეშე. არანაირი ინვესტიცია არ გჭირდებათ. უბრალოდ გჭირდებათ ლინკზე დარეგისტრირება, რომელსაც დაგიტოვებთ ჩემს YouTube არხზე. უფასო ქოინები ლათინურად, ინგლისურად ან ქართულად უფასო ქოინები და სატოშები შეგიძლიათ ჩაწეროთ YouTube-ზე, ვინც Facebook-იდან ნახულობთ, ლინკსაც კი დავტოვებ, მაგრამ ვინც უბრალოდ ხვდებათ ჩემი ვიდეოები YouTube-ზე ჩაწერეთ უფასო ქოინები ინგლისურად ან ქართულად, უფასო ქოინები და სატოშები. დაალაიქე ეს ვიდეო, გამოიწერე არხი, გააქტიურე ზარისხილაკი, ყველაზე რათა არ გამოტოვო ჩემი საიტები, აპლიკაციები. ეს საიტები მოგიტანთ მცირე შემოსავალს, მცირეც. დამატებითი შემოსავალი გექნებათ. რა თქმა უნდა, ამ საიტებს დრო სჭირდება, ზოგი საიტი წლები მუშაობს, ზოგი საიტი იტესტება და ზოგჯერ ითიშება, მაგრამ ეს ჩემი ბრალი არ არის. ამ საიტების შემქმნელი მე არა ვარ. უბრალოდ ვიყენებ, სანამ მუშაობს და ანუ გარანტიებს ვერ გაძლევთ, ანუ კრიპტოში გარანტიები არ არსებობს. და ზოგადად არაფერში არ არსებობს გარანტია. არც კრიპტოში არ არსებობს გარანტიები, გარანტიებს ვერ მოგცემთ. რა თქმა უნდა, ეს საიტები 50,000 არ მოგცემთ. 20 დოლარს და 100 დოლარს და უცებ არ მოგცემთ ამ ყველაფერს, რა თქმა უნდა, ესენი ნელ-ნელა გიგროვდებათ, მაგრამ გიგროვდებათ. ზოგი, ანუ მე რომელ საიტებსაც გთავაზობთ, ანუ მაგ დიდი ალბათობით ამ საიტებიდან გადის. რა თქმა უნდა, რამოდენიმე საიტზე ვაგროვებ უკვე, იმიტომ რომ ეს რომ ცოტა გიგროვდება, ანუ სატოშები რომ გიგროვდებათ, სატოშები არის ჩვეულებრივი რო შეგიგროვებიათ, ანუ ხურდები რო შეგიგროვებიათ ერთი ლარიდან მაგალითად. 10 თეთრიანი, 20 თეთრიანი, ეგეთი რაღაც სატოშები, კრიპტო სატოშები, ამიტომ მეგობრებო, მინდა რომ გარკვეული იყოთ და მე არაფერს არ გატყუებთ. უბრალოდ გთავაზობთ საიტებს, რაც საიტზე რაც არის და რევიუებსაც ნახავთ, ნახვებს, ანუ რამდენი აქვთ, რამდენი იუზერი ყავს და ასე შემდეგ, რომ ნამდვილად კარგი არის. გამოიწერე არხი უფასო ქოინები ინგლისურად ან უფასო ქოინები და სატოშები ქართულად. ასე ნელ-ნელა ცოტა-ცოტა მოაგროვეთ. არის საიტები ლიმიტირებული, რომელიც მაინინგის საიტებია ლიმიტირებული, მაგასაც დავდებ და მაგაზე კიდეც მაქვს დაწერილი აღწერაში, რომ არის ლიმიტირებული, არის რომ მუშაობს სადღაც 2-3 კვირა შეიძლება ერთი თვეც იმუშაოს, მაგას ვერ გავაკონტროლებთ და დანამდვილებით არავინ არ იცის როდის გაითიშება საიტი. ამიტომ გარანტიებს არ ვიძლევი. უბრალოდ მოაგროვეთ ცოტ-ცოტა, ნელ-ნელა, დარეგისტრირდით ჩემი ლინკით,. ამით, რა თქმა უნდა, მეც დამეხმარებით, თქვენც დაიწყებთ მოგროვებას. გთავაზობთ აპლიკაციებს, საიდანაც ვიდეოების ყურებით იღებთ ცენტებს, ანუ დოლარის ცენტებს, სხვადასხვა თასქების და სხვადასხვა დავალებების შესრულებით იღებთ ამ ყველაფერს. გთხოვ, რომ იაქტიუროთ, ვინც მიყურებთ, დაალაიქოთ ვიდეო, ნუ გეზარებათ, მეგობრებო, დალაიქება რა იყო, ერთი პატარა წკაპია, დააწვებით და ლაიქი ექნება. დაალაიქეთ ვიდეო და წარმატებებს გისურვებთ. მოაგროვეთ თქვენც სრულიად უპრობლემოდ ყველა ნებისმიერი კრიპტოვალუტა, რომელსაც შემოგთავაზებთ, იქნება უფასო, ჯერჯერობით უფასო და რომელიც იქნება ფასიანი, იმაში დიდი ძალი ინვესტიციის გაკეთება არ მოგიწევთ. წარმატებებს გისურვებთ სულ ყველას. გამოიწერი არხი უფასო ქოინები ინგლისურად ან ქართულად. უფასო ქოინები და სატოშები ჩაწერეთ YouTube search-ში ან Google-ში ჩაწერეთ, იქაც ამოგიგდებთ და ჩვეულებრივად დაიწყებთ თქვენც მოგროვებას. რა თქმა უნდა, საიტის ლინკებს დაგიტოვებთ ვიდეოს აღწერაში, ყოველ ვიდეოში მშვები, ვტოვებ და წარმატებები სულ ყველას, ჩვენ კი დავიწყოთ. მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, დაგიბრუნდით მორიგი ახალი აპლიკაციით. შენ კი გამოიწერე ჩემი არხი უფასო ქოინები ლათინურად ან ქართულად უფასო და ეხლა კი ახალი აპლიკაცია, მორიგი აპლიკაცია, რომელიც შეგაგრომებინებთ კრიპტო სატოშებს, კრიპტო ვალუტებს. და აპლიკაცია გამოიყურება აი ესე. მე ამ ჯერზე ეხლა ამ წუთში ვაგროვებ სულ არის. ასე აწერია სულ coin. სულფა თუ რაღაც. ანუ ეს არის ეთერიუმის ქსელზე დაფუძნებული ახალი ქოინი. ქოინები, სადაც შეგვიძლია რომ ვნახოთ, სხვადასხვა ქოინები გინდ, ბიტკოინი, ეთერიუმი, ლაიტკოინი, შიბა ინუ და უამრავი ქოინის შეგროვება შეგიძლიათ. აი ქოინები, რომელიც გინდათ. ტრამპ ქოინი თქვენ რომელიც გნებავთ, ის შეგიძლიათ შეაგროვოთ პეპე ქოინი, ეთერიუმი, სულ სამ დოლარზეა სულ და სულფა თუ რაღაცა. ახალი ქოინია და ზუსტად ამის სახელს ვერ ვამბობ. შეგიძლიათ მეგობრებო, აი ძალიან ბევრი ქოინებია, აი ბანკ, ბონკი, ბანკი, ბონკი რა. ბონკ, ესე ქვია. coins, ესეც შეგიძლიათ შეაგროვოთ. ყველა coin-ი შეგიძლიათ შეაგროვოთ. მე ეხლა მაქვს სულ. და როგორ შევაგროვებთ? ჩავრთავთ ვიდეოს, აი ვიდეოს. ჩავრთავთ ვიდეო, დაველოდებით ვიდეოს. დაველოდებით ვიდეოს, გავა ეს გავა და დავაწვევით ის არის რომ არის ზემოთ, დავაწვევით მაგას და X-ი რომ აწერია კიდე იმას დავაწვევით და აი ხედავთ დაგვირისხა ჩვეულებრივად. მეგობრებო, ეს საიტი დარწმუნებული ვარ რომ ამ აპლიკაციიდან გადის და შეგიძლიათ, რა თქმა უნდა, აპლიკაციის ლინკს დაგიტოვებთ ვიდეოს აღწერაში და შეგიძლიათ ჩვეულებრივად თქვენი სასურველი coin-ი შეაგროვოთ და გაიტანოთ. არა. Binance-ის ანგარიშზე გადის მეგობრებო ეს. აი გატანა. Withdrawal და Binance ბირჟა Binance-ზე გადის, Binance-ის ანგარიშზე გადის მეგობრებო. აქ რამდენიც გვაქვს ეხლა და მისამე დავაკოპირებთ Binance-ის ანგარიშიდან სულფა თუ რაღაც ამის მისამართს და ჩავწერთ აქ და დავაწვევით და გავა 24 საათში მე მგონი დაგიჯდებათ. შეტყობინება მოგივათ email-ზე რომ დაგერიცხათ და ჩვეულებრივად. Faucet Pay-ზე არა, Binance-ზე გადის აქედან coin-ები, ჩემო მეგობრებო და წარმატებებს გისურვებთ. საიტ აპლიკაციის ლინკი, რა თქმა უნდა, ვიდეოს აღწერაში იქნება. წარმატებული დღე გქონებოდეთ შემდეგ ვიდეოებამდე. დროებით.